ყაზბეგობა 2025 ყაზბეგში სახალხო დღესასწაულს ზეიმობენ. სტეპანწმინდის სპორტულ მოედანზე საფესტივალო სივრცის მოსაწყობად ტექნიკურ მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. ღონისძიება 13 საათზე დაიწყება და დღის ბოლომდე სხვადასხვა სახის აქტივობა გაიმართება. დაგეგმილია მცხეთა-მთიანეთის რეგიონისათვის დამახასიათებელი ხელნაკეთი და გასტრონომიული პროდუქტის გამოფენა-გაყიდვა, საბავშვო გასართობი და შემეცნებითი სივრცეების მოწყობა. კონცერტში კი მონაწილეობას სიმღერისა და ცეკვის ადგილობრივი ანსამბლები, სახალხო მთქმელები და პოეტები მიიღებენ. დაჯილდოვდებიან მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის მქონე ბიზნესის წარმომადგენლები. ღონისძიება გალა-კონცერტითა და ფოიერვერკით დასრულდება. დღის ბოლოს გაიმართება გალა-კონცერტი ჯგუფი ალილოს, ლინდა ადამიანს და 1/4-ის მონაწილეობით. გალა-კონცერტი დასრულდება გრანდიოზული ფეიერვერკით, ასე რომ ვისაც გიყვართ ყაზბეგი და მთის კულტურა, ყველას გეპატიჟებით.